საქართველოში ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო დაღუპული სამი ქართველი სამხედრო ოჯახს სამსიმარს უცხადებს. შეერთებული შტატების საელჩოს თითოეული თანამშრომელი უერთდება ქართველი ხალხის მწუხარებას. სამი მამაცი ქართველი სამხედრო მოსამსახურის ვლადიმერ ხვედელიძის, სოლომონ წიტლაურისა და არჩილ ჩოხელის გარდაცვალების გამო. მათ ლოპოტას ხეობაში სამსახურებრივი მოვალეობის შესრულება შესწირეს თავი. შეერთებული შტატების საელჩოს სახელი თანამშრომელს უცხადებს ჯარისკაცების ოჯახებსა და მეგობრებს, ასევე მათ თანამებრძოლებს, რომლებიც საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად იცავენ მშვიდობას საქართველოსა და მთელ მსოფლიოში. ნათქვამია ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებლის ბრიჯიტ პრინსტის განცხადებაში.